ახალციხე ხელი ბაიკერების კლუბმა რაიდერს დრიმმა დღეს სეზონი ოფიციალურად გახსნა და გასვლი თიტული მოაწყო. მოტოციკლეტები 10-მდე ბაიკერმა გეზინ ინოწმინდისკენ აიღო. მათგან კლუბს ერთი წევრი თვითნაკეთი ავტომობილით და ერთიც კვადროციკლით შეუერთდა. მათ სტარტი ახალციხის ციხიდან აიღეს. ბაიკერები ქალაქში ხვალდაბრუნდებიან. რაიდერს დრიმი გასვლით ტურს ტრადიციულად წელიწადში ორჯერ აწყობს. კლუბის ხელმძღვანელის თქმით, წელს შესაძლოა 2-ზე მეტი გასვლი თიტულით დაიგეგმოს. ექსტრემალური სპორტის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მსგავსი აქტივობა ქალაქს გამოაცოცხლებს და ახალგაზრდებს სპორტის ამ სახეობით დააინტერესებს. მთავარი მიზანი არის კლუბის რომ ერთად შევიკრიფოთ და გავალამაზოთ ჩვენი ლამაზი კუთხე. აქედან ჩვენ მერე ვაპირებთ ნიოწმინდაში გასვლა, სადაც ჩამოდიან სტუმრები და ბუნებაში უნდა გავატაროთ ჩვენი დღე. არიან ენთუზიასტები ახალციხეში, ახალგაზრდობა ჩართულია, დაკავებულია სპორტით. ეს ძალიან დიდი წინსვლა რა. მე მომწონს ძალიან მაგარია რა. ეს ახალგაზრდობა დრიფტი, ექსტრემი, ადრენალინი და რაც მეტი ახალგაზრდა შემოგვიერთდება ამ კლუბს, ამ ჩვენ წევრებს, მით უფრო უკეთეს იქნება, მე ასე ვფიქრობ.